დღესვე ვიცე პრემიერმა კომენტარი პრეზიდენტის გადაწყვეტილებაზეც გააკეთა, რაც გიორგი რურუას შეწყალების საქმეს ეხება. Როგორც თეატრულუკიანმა აღნიშნა, სალომე ზურაბიშვილის პრინციპული ტონი არის მისი გადაწყვეტილება, რაც ნიშნავს იმას, რომ პრეზიდენტი საკუთარ გადაწყვეტილებებში არის დამოუკიდებელი და ამაზე კომენტირება აზრს მოკლებულია. Შეგახსენებთ, რომ პრეზიდენტის პოზიცია ცნობილია, სალომე ზურაბიშვილი გიორგი რურუას შეწყალებას არ აპირებს. Მოუსმინეთ საქართველოს პრეზიდენტს, მას ჰქონდა თავის განცხადებაში საკმაოდ პრინციპული ტონი, პოზიცია და ეს არის მისი გადაწყვეტილება და კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა იმ თვალშისაცემ საკონსტიტუციო რეალობას, რაც ნიშნავს იმას, რომ საქართველოს პრეზიდენტი თავის გადაწყვეტილებებში, რაც შეეხება შეწყალებას და ნებისმიერ სხვა პოზიციას თუ გადაწყვეტილებას, არის დამოუკიდებელი და არ ექვემდებარება არავის. აქედან გამომდინარე, მე ვერ წარმომიდგენია, რა კომენტარი შეიძლება გავაკეთო მის განცხადებაზე, თუ არა ის, რომ მოვისმინეთ, გავიგეთ და ვიცით.